მოგესალმებით ხელმოდონებო და ბატონებო. ეთერშია გადაცემა წითელი და შავი. ტრადიციულად პირდაპირ ეთერში ხარისხის არხზე გთავაზობთ საუბრებს მიმდინარე ყველაზე აქტუალურ თემებზე, რომელიც ჩვენს ქვეყანაში განვითარდა ბოლო ერთი კვირის განმავლობაში. ტრადიციულად ჩვენს გადაცემას წარუძღვებით კახა კუკავა, გიორგი ახვლედიანი და დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი, სპეციალური სტუმარი გახლავთ ჟურნალისტი ჯაბა ხუბუა. მოგესალმებით ჯაბა, დიდი მადლობა სტუმრობისათვის. დღეს ხა გარკვეულწილად ერთი კვირაა უკვე ჩვენს ქვეყანაში, ძალიან საინტერესო და ძალიან ასეთი ამაღელებელი პროცესები მიმდინარეობს და შეიძლება ითქვას არაერთგვაროვანი დაპირისპირების კონტექსტში. ძალიან ბევრჯერ სიტუაცია უკიდურესად დაიძაბა, კონფრონტაციული რეჟიმი შეიქმნა არაერთხელ და ყველაფერი ეს კი დაიწყო იქიდან, რომ ხელისუფლებამ გადაწყვიტა, ასე ვთქვათ, ჩაეტარებინა სპეცოპერაცია ნარკორეალიზატორების დაკავების კონტექსტში და ამას მოაყოლა რაღაცა ესეთი განსაკუთრებული ძალისმიერი მეთოდები ამ თვალსაზრისით, დემონსტრირება, ასე ვთქვათ, სპეცოპერაციის და ძალოვანი სტრუქტურების შესაძლებლობების. მოკლედ ისიც ხა ამას ყველაფერს მოყვა ის, რომ კლუბებში მყოფი ადამიანები ძალიან ცუდად შეხვდნენ ამას ყველაფერს, გამოვიდნენ ქუჩაში და შესაბამისად მე მოყვა ამას რაღაცნაირად უკვე პერმანენტული აქციები და საბოლოო ჯამში ჩვენ ახლა თქვენ კადრში ხედავთ სპეცოპერაციის კადრებს და კი, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი კითხვა ამასთან დაკავშირებით არსებობს. ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრებ, თუ რატო გახდა საჭირო თქვათ მაინცა და მაინც კლუბებში აყვანა ამ ადამიანებისა, საჭირო, როცა შეიძლებოდა ეს ასე ვთქვათ, ნარკორეალიზატორები დაეკავებინათ სახლებში, თუმცა გარკვეული პასუხები ამაზეც არსებობს. მთავარია, მაგრამ მთავარი ეს არ არის. მთავარი საბოლოო ჯამში არის ის, რაშიც ეს ყველაფერი გადაიზარდა. გადაიზარდა იმაში, რომ 2-3 დღის განმავლობაში რუსთაველზე წარმოიქმნა აქცია, ასე ვთქვათ, წარიმართა აქცია ადამიანებისა, რომლებიც თა ნაწილი რაღაცა უკიდურეს ეს თავისუფლების ასე ვთქვათ, ეგიდით ითხოვდნენ ნარკომანის ლეგალიზებას. შემდეგ უკვე გადავიდა ეს ყველაფერი რაღაცა ერთხესიანთა უფლებების, ასე ვთქვათ, დაცვაში. იქ გაისმა არაერთი შემოწოდება და შეძახილი რაღაც, რომ ეს ყველაფერი რაღაცა უფრო ისეთ ოცნებებში გადასახულიყო და 5 წელიწადია რაზეც ოცნებობენ ადამიანები, ალბათ კი აღლუმს გულისხმობდნენ მის ჩაეტარებინა და ასე შემდეგ. და ნუ რა თქმა უნდა, იყო კონტრაქცია, იყო ძალიან ბევრი დაპირისპირება. დღეს კი 17 მაისია, ყველა ჰომოფობი, ასე ვთქვათ, ყველა ჯიგარი ქართველისათვის, ყველა გულიანი ქართველისათვის, ყველა ეროვნული ქართველისათვის. ეს დღეს არის დღე, როდესაც ვიცავთ იდეას, რომელიც პატრიარქმა გააჟღერა რამდენიმე წლის წინ და ეს არის ოჯახის სიწმინდის დაცვის დღე. ყველას გვესმის, რომ ამ იდეის გარშემო გაერთიანება საჭირო, ამ იდეის დაცვა საჭირო, იმიტომ რომ ოჯახი არის იზღირებულება, რომელიც ყველაზე რეალურად უპირისპირდება გარყვნილებასაც, ცნობიერების აღრევასაც, არასორ მიდგომასაც, ცოდვასაც და ასე შემდეგ. ბედნიერი ოჯახების რაოდენობა კი პირდაპირ პროპორციულად მეტყველებს და განსაზღვრავს ბედნიერი სახელმწიფოს რაოდენობას. ბედნიერი სახელმწიფოს არს. ბევრია ოჯახი ბედნიერი, ბევრი მაშინ არის სახელმწიფოს ბედნიერი. აი ამ თემებზე ხა დეტალურად ჩვენ ვისაუბრებთ. ძალიან ისეთი პირი უჩანს, რომ პროცესები კიდევ დიდხანს ამიმართულებით არ ჩაცხრება. ასე ვისაუბრებთ იმაზე, რაც მოხდა და ვისაუბრებთ იმაზე, რაც კიდე შეიძლება რომ მოხდეს. ჩვენ სტუმარს ჯაბასთან გადავალ მე სიტყვით და გარკვეულწილად მოდი დავიწყოთ თავიდანვე და შევაფასოთ ორი სიტყვით ეს პროცესი როგორ დაიწყო. შეიძლებოდა ეს ყველაფერი გაკეთებულიყო ისე, რომ ეს პროცესები არ მოყოლოდა, თქვათ, იგივე ხელისუფლების და სპეცოპერაციის კონტექსტში როგორ გავაანალიზოთ. კი ბატონო, პირველ რიგში მეც მივესალმები საზოგადოებას, მიულოცავ ამაღლების ხესასწაულს და მიულოცავ ოჯახის სიწმინდის და სიმტკიცის დღეს, რაც უკვე რამდენიმე წელია პატრიარქის პოცვაკურთხევით აღნიშნება საქართველოში და აქვე გიორგი არშემილი აღნიშნა, რომ ძალიან მაგარი სახელწოდება აქვს თქვენს გადაცემას და მე არ ვიცი ვინ მოიფიქრა ეს სახელი, მაგრამ ნამდვილად ძალიან მაგარი, საქართველოში რაც ток-შოუები არსებობს, ყველაზე მაგარი სახელწოდება აქვს ამ თემას. დიდი მადლობა. მინდა რომ ყველაზე მაგარი ток-შოუ. გაიხარე. გიორგი მოიფიქრე, დახარით ეს ხა, ამიტომ. წითელი და შავი მსოფლიო ლიტერატურის ერთ-ერთი ყველაზე დიდი წიგნი არის და სტენდალი ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ავტორია და ძალიან
მსი მესიამონა ამ გადაცემას რო ქვია ასე. ჩვენ ამ სახელწოდებას კიდევ ერთი საინტერესო დათვირთვა აქვს. მე ხშირად ასე ვთქვათ, საუბრობ ხოლმე ამაზე, რომ რა შეიძლება მეტ ადამიანმა გაიგოს თუ რატომ გადავწყვიტეთ ეს სახელწოდება. შავი ფერი ეს არის საერთაშორისო კონსერვატიული და ეროვნული ღირებულებების და იდეოლოგიის სიმბოლური ფერი. წითელი ხა კი ვიცით რომ ეს არის ბრძოლის ფერი და ჩვენ ყველანი ვინც აქ ვიკრიბები და ვინც ამ თემებზე საუბრობ და ვჟელობთ ვთვლით რომ ეროვნული ღირებულებებისათვის დღეს ბრძოლაა საჭირო. ამიტომ წითელი და შავი ამ მიმართულებით რაღაცნაირად ესეთი შეიძლება დღეს კონტექსტია როგორც არასდროს არის ეს ბრძოლა საჭირო და რაც შეეხება ხა თქვენ შეკითხვას სპეცოპერაციასთან დაკავშირებით მე ესე ცალსახად ჩამოყალიბებული პასუხი ამასთან დაკავშირებით არ მაქვს. გაორებული ცნობა მაქვს მართლა გითხრათ, იყო თუ არა საჭირო სპეცდანიშნულების რაზმების შევარდნა ამ ღამის კლუბებში. ერთის მხრივ ჩვენ მოვისმინეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური განმარტება ამასთან დაკავშირებით, რომ ეს გახდა საჭირო იმისთვის, რომ მათ კონდათ დადასტურებული ინფორმაცია, რომ კლუბის ტერიტორიაზე ხდებოდა ნარკოტიკების გასაღება და კონდათ ასევე საფუძვლიან ეჭვი, რომ უშუალოდ კლუბის მეპატრონეები იყვნენ კავშირში აი ამ ნარკო რეალიზატორებთან. ვერ გეტყვი იმასთან, ვერაფერს ვიტყვი იმასთან დაკავშირებით, რამდენად ქონდა ხელისუფლებას წინასწარ განსაზღვრული თუ რა შეიძლებოდა ამას მოყოლოდა და იყო თუ არა ხელისუფლებისთვის სიურპრიზი ის პროცესები, რაც ამას მოყვა. ალბათ იყო, ბუდიში შეგ არ მოიხდიდა. ჩემი აზრით ხელისუფლებას ბოლომდე არ ქონდა გაცნობიერებული თუ რა შეიძლებოდა ამას მოყოლოდა და რაც ვიხილეთ ჩვენ შემდგომი პროცესები ერთი დღის განმავლობაში 24 საათის განმავლობაში მაინც როგორც მინიმუმ ცოტა არ იყოს დაბნეულობა ეტყობოდა ხელისუფლებას და თვით პრემიერ-მინისტრიც კი პოლიტიკური ლიდერი ამ ქვეყნის ფორმალური მაინც ყოველ შემთხვევაში თვით პრემიერ-მინისტრიც კი თითქმის 20-22 საათის განმავლობაში ეკრანზე არ გამოჩენილოდა არანაირი განცხადება არ გაუკეთებია, რაც ჩემი აზრით ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლებისთვისაც სიურპრიზი იყო ეს რაც მოხდა. მეორე არის ფონი. თუ იყო ჯაბა სიურპრიზი, მე როცა დაანონსდა ეს გადაცემა, მართლა როგორც თბილისში არ ვიყავი, ზუგდიდში ვიყავით და გოგი იყო წულაია და კიდე რამდენიმე ადამიანი და ყველა ვსჯელობდით იმას, რომ რამდენი კაცი გამოვა და მე ნაკლები ვთქვი, ასე ვთქვათ, იქ შეხება მეძე დადეთ. სწორედ ჩემთვის მაგალითად ის რაოდენობა ხალხის რაც გამოვიდა მოსალოდნელზე მეტი იყო. სიმართლე გითხრა, კახა ჩემთვის არ იყო მაინც და მაინც მოულოდნელი, იქიდან გამომდინარე, რომ დაახლოებით მაქვს წარმოდგენა რამდენი არის აი ამ სუბკულტურის მიმდევარი საქართველოში ამ ეგრეთ წოდებული ღამის კლუბების და ღამის ხორების ამასთან დაკავშირებით დაახლოებით მქონდა წარმოდგენა. ისიც ვიცოდი დაახლოებით, რომ მარტო კლუბ ბასიანს ყავს 3000 მუდმივი მომხმარებელი, ან მუდმივი 3000 კლიენტი, რომელიც მუდმივად არის, ანუ რეგისტრირებული მომხმარებელი არის ამ კლუბის და ნუ ისინი ბუნებრივია მზად იყვნენ და ყოველთვის მზად არიან. ეხა ის იგივე თეთრი ხმაურის აქციები როცა ტარდება ამ მარიხუანის და სხვა სახის ნარკოტიკის ლეგალიზებასთან დაკავშირებით დაახლოებით მაგდენი ადამიანი გამოდის ხოლმე 3000 2000 500 კაცი ესე და ალბათ ამას დაემატა შემდეგ სხვა კლუბების იგივე გალერიის და სხვების მომხმარებლები და შეიკრიბა დაახლოებით მე ვფიქრობ 4000 5000 კაცამდე უფრო მეტი არ იქნება 7-8000 და ხო ნუ პიკში შეიძლება მაგდენიც იყო როცა გზა გადაიკეტა. მე ჩემთვის სიურპრიზი არ ყოფილა ეს რაოდენობა, სიურპრიზი იყო უფრო სხვა რამე, რაც მე დავინახე აი ამ ორდღიანი აქციების პერიოდში. სიურპრიზი იყო ის, რომ ეს ადამიანები, რომლებიც თავიანთ თავს უწოდებენ ქვეყნის პროგრესულ ძალას და რომლებიც აცხადებენ, რომ არიან ინტელექტუალები, არიან მედასავლეთეები და უნდა მოიყვანონ ქვეყანა აი მენტალური ჭაობიდან, რასაც ისინი ეძახიან აი ამ პოსტსაბჭოთა ჰომოსოვიეტიკუსის მენტალიტეტს. აი ეს ადამიანები დავინახეთ ჩვენ სცენაზე, რომლებიც პირდაპირ მნიშვნელობით დედას აგინებდნენ ქართულ სახელმწიფოს, დედას აგინებდნენ პოლიციას, დედას აგინებდნენ საზოგადოების უდიდეს ნაწილს და ამავე დროს აცხადებდნენ
претензия с Мазеро, и с ней Ариан Сакартвелос Момавали. Мы, а если хоть чем-то сюрпризы, мы гонаром Амадамианепс, а интересы там, холод наркотики, холод АББИС ГАДАКЛАПУАМ, холод клубепши цик-цики, та армегона ту мат, как не водат претензия Мазеро, мат унда ашену Сакартвелос Момавали, да, и с ней унда икнен, кое-книс гамцевит зала. А есть претензия ту кондат Амадамианепс, я знам дюлот армегона. Вы урадгиро, мы вообще рота из клубши чатар да чхрека. Игреве гачтам агалита делгибуте из дроша из роварис. Цисарт колос дроша. Чибеши едут та. Шенгомши уку яй. Даушу траса че намбо. Шейле ба ардаге танхмоке ару просто радеро шео обсуд. Марто клубури цовре бис даушу тмартла шейле ба ахал газ дебе хауце бе кравата суаве не цей. Ян шемо уйда полиция да гулцпела дашу хашпотен хуал гуари. Асеткват. А из дроша. Кой текстис хо. Уцеб, чтеба из дроша, да арамарто из дроша. Первый люд гвидан, витом салбариали, клуб зеда наркотики взе. Да и первый люд гвидан, тенияне с организаторами, чуидмети майси, чуидмети майси. Ту есть спонтанури, ко. И ту, даже цауди, спонтанури. Спирологи ури гзитром, тауидану, есть чапик ребули, ко, рогор, чуидмети майси, спонтанури, операция. Спонтанури, ара соте сарарис холме, каха есть. Ту мигик, мигик цевят, ура дреба, и хаме, тундац, Танди сиамом не бити творе метки рогит храд арух не би курсвел море. Чеми професи на гаун динаре, а минда твар минда мице усфалкоис дев не ба, ам процесе бистуиз да. Не бисмир акция с романсаци сини атаре бен. Их не байс тетрих маури, их не байс схва, егрец одебули хуманури наркополитикис кадагебели, а расам тауро бо организация би. Не бисмир мат акция зе, чон ковтиш хедавт, аям егрец одебул ЛГБТ мисс Армумадгенлепс. И где канцелярии Сингамартул акция зеротсамат, паушоби гамоихуанес, марихуанес декриминализации смотхонит, цирецловани паушоби, им акция зец приялебда ЛГБТ дрошада, им акция зец это дитнене сени. Это арис эрти цала, другой момент это. Та эрти политикули проекты с нацией. Хо, ай, сурагаца, эрти дреши, арзачек да эрти дре, ам акция, сом сайто тик марихуанес декриминализация, рогор, тема, их агарик актуалури. Арцагара мы не могли сделать саубробда. Да, хочу не учить организации бюро, мы все хами с организе басахтен деним акции схо. Тогда ты сини мати зирита ди акценте би. Ади ки бетет хма урзам ак саубари. Аре история декриминализации скондеш. Сад их декриминализация арабис агар гахсене бия. Их сурага за ирт гешим тели. Асет кват акции. Танишну леба шинарси. Хедва, гадхадебе би, гамосулеби, ყველა ფერი ორიენტირებული იყო სწორედ იმ ტიპის ეგრეთწოდებულ თავისუფლებაზე, რომელიც უკვე ეხება ამ ყურითმოთხრეულ თემებს, რომ ქვეყანაში ჰობიები, ტრანსფობიები, ჰომოფობიები, ასე შემდეგ. გაკეთებული თემები. აი, ბოლოს აი ამ ეს ძალიან კარგად და ნათლად გამოჩნდა. Ერთ-ერთი ორგანიზატორის, თუ არ ვცდები სუბელიანია ეს გოგო გვარად, მის განცხადებაში, რომელმაც პირდაპირ გააჟღერა, თუ რას ემსახურება ეს შეკრებილი ადამიანების ერთობა ახლა იქ და რა მიზანი უნდა დაისახოს, რა ოცნება უნდა ასრულდეს ხუთი წლის განმავლობაში, რომ ვერ ასრულდა და აი მოусმინოთ შეგვიძლია 5 წელი 2013 წლის 17 მაისიდან. ეს იყო დღე, როდესაც ჩვენ რომელსაც ცურდა ჩვენი არის სათქმელის გამოხატვა და თავისუფლებისთვის ბრძოლა, ისევე როგორც დღეს ვიბრძვით თავისუფლებისთვის, არ მოგვეცა ამის საშუალება. საუბრელმა ძალებმა იძალადეს ჩვენზე, პოლიციამ არ დაგვისვა. დღეს 5 წლის შემდეგ ამ დღიდან გვაქვს რეალობა, რომ 17 მაისისთვის მოსამზადებელი სამუშაოები წარიმართა შსსთან მოლაპარაკებების პროცესში. ანუ ჩვენ ვისხედით შინაგან საქმეთა სამინისტროს მინისტრის მოადგილეებთან და სხვა მაღალჩინოსნებთან ერთად ერთ სამუშაო მაგიდაზე და საუბრობდით იმაზე, თუ როგორ უნდა დაეცვათ მათ ჩვენი უსაფრთხოება 17 მაისს. ამ პროცესში მიდიოდა ვაჭრობა, რომ იმ ადგილას ვერ დაგიცავთ, ამ ადგილას დაგიცავთ, ამ საათზე ვერ დაგიცავთ, იმ საათზე დაგიცავთ და ასე შემდეგ. დღევანდელი მოცემულობით და მიცომეტეს იმის გათვალისწინებით, რომ გუში ჩვენ ადამიანებს, რომლებიც ჩეკვალთ, რომლებიც ვართ ფერადები, ლამაზები, გვიყვარს ერთმანეთი, გვიძახდეთ პედარასტებს, გვაყენებდნენ რათა შეურაცხყოფას. დღეს ჩვენ აღარ ვაპირებთ მოლაპარაკებების გაგრძელებას შინაგან საქმეთა სამინისტროსთან. წარმოუდგენელია, დღეს ისინი ასე ამბობენ ჩვენ უფლებებს და 17 მაისს თითქოს დაიცვა ჩვენი უსაფრთხოება. არ მივცემთ მას იმის საშუალებას,
კონტექსტია პრაქტიკულად დაანონსდა ის რაცაც უკვე 5 წლის განმავლობაში მუდმივად არის ანუ ხორციელდება ამის მცდელობა. მე უბრალოდ შევახსენებ მაყურებელს რატო დაიწყო ეს ყველაფერი 2012 წლიდან. 2012 წლიდან ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა გამოაცხადა პრიორიტეტად აი გრანტების დაფინანსების კუთხით სწორედ ერთსქესიანთა უფლებები, სექსუალური უმცირესობების დაცვის უფლებები და ასე შემდეგ თემის სოფლიოს მასშტაბით. და უცებ გენდერული საკითხები მეორე პლანზე აღმოჩნდა და გარდა პირველ პლანზე შემოვიდა სექსუალური უმცირესობების დაცვის თემა. და 2012-დან მაგიტომაც დაიწყო. 2012-მდე ხო არ გვახსოვს არც არავითარი ორგანიზაცია, რომელიც ამაზე ფულს აკეთებდა, ან ამათან მიმართებაში რაღაცა დაცვის თემებს აღხვევდა. არა, მანამდეც იყო ვაჭარაძის იდენტობა გაჩნდა 2012-ში. ასეთი ჰიპერაქტიურები არ ყოფილა. ხო, 2012-ში გაჩნდა იდენტობაც, 2012-ში მოითხოვეს პირველად გეი აღლუმის ჩატარებაც, 2012-ში დაიწყო ამ გავიცანით ეს არასამთავრობო ორგანიზაციები და მოკლედ აი 5-6 წელიწადი ამაზე ოცნებობენ და ეს ყველაფერი უკვე ძალიან სერიოზულ პრობლემად იქნება. ობამას ადმინისტრაციამ პირდაპირ ექსპორტი გამოაცხადა ამ თემის და ჩვენ გვახსოვს ვიცე-პრეზიდენტის ბაიდენის საკმაოდ ხისტი განცხადებაც, რომ ჩვენ არ გვაინტერესებს ადგილობრივი კულტურები, არ გვაინტერესებს ადგილობრივი ტრადიციები, ჩვენ გავაკეთებთ ამის ექსპორტს ყველა ქვეყანაში. ეს განაცხადა ბაიდენმა, ხო, ბაიდენმა ბრიტანეთის პრემიერმა განაცხადა, ჯონ კერიმ განაცხადა, რომ აი მაინც გაიძულებთო. არ გინდათო, მაინც გაიძულებთ და ამას გააკეთებინებთ. ანუ ერთსქესიათა ქორწინებებს დაგაკანონებინებთ ქვეყანაშიო. აი პრაქტიკულად გამოცხადებული ომი მიდის ამ თემასთან დაკავშირებით იდეოლოგიური, რომელიც უკვე გადადის ქუჩაში და ის დებატების დონეზე რო არსებობდა წლების განმავლობაში დაპირისპირება კონსერვატივსა და ლიბერალიზმს შორის. დღეს ჩვენ დავინახეთ, რომ ეს ყველაფერი გადავიდა ქუჩაში. და რეალურად გადავიდა იმ სივრცეში, სადაც კონსერვატორები არიან 95% და რეალურად ლიბერალური განწყობის და აი ამ დაფინანსებული ადამიანები არიან 5%. ანუ ძალიან, ასე ვთქვათ, მათთვის არასახარბიელო პროცესში გადავიდა სივრცეში დებატები. აი სადაც ბრძოლა, ეს არ არის მხოლოდ ის ტელეკომპანიები, სადაც ფულს იღებენ იმაში, რომ როგორმე ჩვენნაირებს არ ალაპარაკონ და მხოლოდ გასაუბრონ ისინი, რომლებიც აი ამ ტვინის გამორეცხვით არიან დაკავებულები. მაგრამ აქ არის უკვე მეორე პრობლემა. ეს არის ხელისუფლება გახდა პრობლემა. ხელისუფლება, რომელიც არის თუ არა საჭირო, არსებობს თუ არა ძალადობის ფაქტი, არსებობს თუ არა რაღაცა ვიღაცა შეაგინა თუ არა. მიუხედავად ამისა, აკავებს და მეორე ჯარიმებს უწერს და უკვე არ ვიცი ძალიან მაღალ რაოდენობაზე ადის ამ ადამიანების რიცხვი. სწორედ, ასე ვთქვათ, კონსერვატორ და ეროვნულ ღირებულებებზე მყოფ ადამიანებს და ის, ვინც ამ შემთხვევაში ამ ლიბერალურ მხარეს არის, მათ ბოდიშებს უხდის არანაირი მიმართულებით, მათ მიმართ რაღაც პრეტენზიები არ არსებობს, არანაირი შეზღუდვები არ არსებობს, არავითარი, ასე ვთქვათ, ხელისუფლებაზე არ არის საუბარი. და კონკრეტულად მივდივართ იქამდე, რომ ხელისუფლებასთან ბრძოლა მოგვიწევს ალბათ მალე იმ კონტექსში, რომ ლიბერალისტებს ებრძოლოთ. ჩაბა, დღევანდელი დღე, აი რაც ახლა მოვისმინეთ და განაკეთეს განცხადება და რაც იყო ამის მთავარი მიზეზი მთელი ამ სპექტაკლის, რაც თავიდან დაადგეს ამ პროგრესულმა თაობამ, რომ 17 მაისი უნდა წაერთმიათ, ასე ვთქვათ, ქართული ერისთვის. შეგვიძლია ვთქვათ, რომ მათი გეგმები დღეს ჩაფლავდა? ამ წუთის მდგომარეობით 7-ზე დაიწყეთ ჩვენ ეს გადაცემა, ხო? დაახლოებით არ ვიცი რა ხდება. თუ ჩავთვლით, არა, ნუ 7-10-ამდე შეიძლება ვთქვათ, რომ პოლიციის ნუ ფაქტი არის, ფაქტი არის, რომ მანიფესტაციას რო ვერ გამართავენ. ფაქტი არის, რომ მათ, ანუ დღეს თელმა მსოფლიომ, ყოველ შემთხვევაში მსოფლიოს იმ ნაწილმა, სადაც აღინიშნება ეს ეგრეთ წოდებული ჰომოფობიასთან და ტრანსფობიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღე, იმ ქვეყნებმა, იმ მიზნობრივმა აუდიტორიამ და მიზნობრივმა არასამთავრობოებმა თუ ფონდებმა თუ ვინც არიან ამაზე ორიენტირებული, ფაქტია, რომ იმათ მიიღეს ოფიციალური მესიჯი საქართველოსდან, რომ აი ამ ადამიანებმა, ამ ეგრეთ წოდებული გრანტებს ყვილა ხარჯი, თემის წარმომადგენლებმა ოფიციალურად გააკეთეს განცხადება, რომ ისინი ვერ ატარებენ თუ არ ატარებენ
ორგანიზებულ აღლუმს 17 მაისს. გაცხადარია, ეროვნული შეიძლება მაგის გამო დაისახა. ეხლა იქ კაბინაზება შეცდეს. 2-3 ცალკეული ადამიანი თუ გამოვიდა იქ და კანცელარიის წინ დროშით დადგა და რაღაცა ორიგინალადება დაიძახა, ხო? ეგ მე ვფიქრობ, რომ ეგ პრობლემა არ არის და ამაზე არც ღირდა ჩემი აზრით ანკლავების ატეხვა. თავარი არის ის, რომ აი ჩვენ ნახეთ რა გააკეთეს უკრაინაში, ხო, შარშანი ყო თუ შარშანზე ზუსტად არ მახსოვს, სპეცრაზმის კორიდორი გააკეთეს ამ ადამიანებს და ისე ჩაატარებიეს ეს ეგრეთ წოდებული აღლუმი. შეიძლებოდა მე მქონდა იმის შიში, რომ შეიძლებოდა დღეს ეს საქართველოსიც მომხდარიყო, მაგრამ საბედნიეროდ მე არ ვიცი ახლა არც მინდა სადმე ძაღლის თავი და კუდები ვეძებო, რატომ შორს ვარ იმაზრი საგანო, ესენი სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანები არიან და ამიტომ გადაიფიქრეს ამ აქციის ჩატარება. მე არ ვიცი ხელისუფლებამ იმუშავა კულვარულად თუ მათმა საგარეო პატრონებმა მისცეს რჩევა თუ დავალება თუ რის გამო მოხდა ეს, მაგრამ ის რომ 17 მაისს დღეს თბილისში გეიაღლუმი არ ჩატარდა, ეს ბუნებრივია, არის ჩვენი თითოეული ჩვენგანის გამარჯობა და ქართველი ხალხის გამარჯობა და საქართველოს ეკლესიის. რა კუთხით მინდა იცი ჯობა კიდე კითხო, რომ გასაგებია, რომ ეს ამერიკის მთავრობა პირდაპირ თქვა ახლა რაც არ უნდა ბევრი ვეძახოთ საერთაშორისო და დასავლეთი, ბოლო ფულს ამაში 99% დებს ამერიკის მთავრობა USAID. არაკეთებს 1 წლიან და 2 წლიან გეგმებს, ხო, დაუშვათ 20 წლიან ხანდახან 30 წლიან გეგმებს დებს, რომ ბევრი არასამთავრობო იქ, ბევრი ტელევიზია ექსპერტი და ნელ-ნელა შეცვალა აი ოვერტონის ფანჯარა, რასაც ეძახიან. ბატონო, აბსოლუტურად კონსერვატიული საზოგადოებაც კი შეცვალა ლიბერალურად. მე გამიკვირდა სხვათაშორის ძალიან, როდესაც ირლანდიაში, მეტყობა ბავშვობიდან ირლანდიაზე ფილმები და ისტორიები და სულ სხვა წარმოდგენა მქონდა, რომ ირლანდიელებმა 70%-მა რეფერენდუმზე მხარი დაუჭირეს ერთხესიანი ქორწინებების დაკანონებას. სხვათაშორის ირლანდიელებზე ამბობდა თავის დროზე ფროიდი, რომ ეს ერთადერთი ერი არის მსოფლიოში, რომელიც ფსიქოანალიზს არ ექვემდებარებოდა. ეხლა პერიფრაზა რო ვიხმაროთ, შეიძლება ვთქვათ, რომ ქართულმა ერმა, განსხვავებით ირლანდიელებისგანაც, არგენტინელებისგანაც და ძალიან ბევრი სხვა ერისგან, აი რაღაცა გამოამჟღავნა რეზისტენტულობა გრანტების მიმართ. აი ამ გრანტით ნაკვები ლიბერალური სტრუქტურების მიმართ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ყველა ტელევიზია მათია, პოლიტიკური პარტიები, აი 1-2 ჩვენ და 1-2 პარტიას თუ არ ჩავთვლით, ყველა პარტია, ესე იგი, თავი არის და დღევანდელ დღეს. არასამთავრობო ორგანიზაციები 99.99% მეასები მათია. თავრობა მათია, საპარლამენტო ოპოზიცია მათია, მაინც რეზისტენტულობა ხალხმა გამოავლინა. ერთი დიდი ბევრ სხვა ვლაპარაკობ. პირიქით. ამისთვის ვარ. ხო, ერთი დიდი საქმე გაკეთდა ამ დღეებში და მიუხედავად იმისა, რომ მე მაგ ჩემი კაცრად ჩამოყალიბებული შეხედულება აი ამ ნეოლიბერალურ რეზერვაციად ქცეული ქართული ტელესივრცის მიმართ, მე მაინც მინდა დიდი კმაყოფილება გამოვხატო და მადლობა გადავხადო იმ ტელევიზიებს, რომლებიც ნონსტოპის რეჟიმში აჩვენებდნენ 2 დღის განმავლობაში აი ამ აქციებს, რაც მიმდინარეობდა რუსთაველზე. იმიტომ რომ საქართველოს საზოგადოებამ, საქართველოს მოსახლეობამ თვალნათლივ დაინახა თუ ვინ არიან აი ამ ნეოლიბერალიზმის ადეპტები საქართველოში. ვინ წარმოადგენს ამ მასას, ამ ძირითად მასას, ამ ნეოლიბერალური ადეპტებისა, ეგრეთ წოდებული გასული ადამიანები, რომლებიც 2 დღის განმავლობაში როკავდნენ რუსთაველის გამზირზე და აჩვენებდნენ თავიანთ ნამდვილ სახეს და აღარაფერს ვამბობ იმ ადამიანებზე, რომლებიც კიდევ გამეორდები ინტელ დია ხარკოვნა აბსოლუტურად გამომეწონება იმედა ნათელი იყო რომ მეგონი ლექსიკაც და მათი ქმედებებიც მე ყველანაირი არ წარმოადგენდა რომ ყველანაირი აი ბოლო 25 იქითა ისტორიასო თავიდან დავანებოთ ბოლო 3 წლების განმავლობაში ნახეთ ჩვენ პუჩის ნახეთ შეიარაღებული ხავერდოვანის სახელმწიფო გადატრიალებაც ნახეთ რა გაერთიანებული ოპოზიციის აქციები რა ვიცი ვისი არა ჟურნალისტების, მეანაბრეების, გადაგდებული მენაშენეების, იპოთეკარ, ყველანაირი ჯურის აქცია გვინახავს ჩვენ. არა ნარკომანების აქცია, ნარკოპროპაგანდისტების აქცია საქართველოს მოსახლეობა ნახავს პირველად და რაც მე ყველაზე მეტად იმაზე მწყდება გული, რომ იმ ადამიანებს
რომლებსაც შეიძლება ჯერ კიდევ აქვთ წმენა შერჩენილი იმისი, რომ საქართველო შეიძლება რაღაცა კარგი მიიღოს დასავლეთისგან, შესაძლოა ამ ადამიანებს ეს წმენა საბოლოოდ შეერყეთ აი ამ ყველაფრის მერე, იმიტომ რომ თუ ესენი არიან დასავლეთის სახე და პროდასავლური კურსის სახე საქართველოში, მაშინ კარგად ყოფილა საქართველოს. და კიდევ ერთი მინდა აუცილებლად თქვა, ყველაზე სახიფათო რამეს Facebook-ზეც დავწერე, რაც აი ამ დღეების განმავლობაში ყველაზე სახიფათო მესიჯი, რაც მოვისმინე მე, ეს იყო ხელისუფლების მიერ აი ამ ადამიანების მიმართ რამდენჯერმე გამეორებული ფრაზა და მიმართვა მათ, რომ თქვენ ხართ საქართველოს მომავალი. აი ეს იყო ჩემთვის ყველაზე სახიფათო აი ამ ყველაფერში და ძალიან შემეშინდა ამ ფრაზის, რა სიმართლე გითხრათ. თუ გულწრფელი იყო ამაში ხელისუფლება და თუ ის მართლა ამ ადამიანებში ხედავს საქართველოს მომავალს, მაშინ მე ძალიან მეშინია იმის, რომ ჩვენ შვილებს მომავალი არ ექნება. დაუბრუნდეთ ხელისუფლების კონტექსტს, ეს ისეთი ცალკე ისეთი მსუყე თემა, რომელიც კარგად უნდა გავაანალიზოთ. აი კახას იმას გავაგრძელებ ირლანდიაზე, როგორ წარმოიდგენდა. ზუსტად ანალოგიური მდგომარეობა იყო ესპანეთში სულ რაღაცა 2000-იანი წლების დასაწყისში. და იქ ადამიანისთვის რომ გეთქვა, რომ სერბეთის მაგალითი ავიღოთ. იქ რომ გეთქვა ესპანეთში ადამიანისთვის ნებისმიერ მოქალაქისათვის, რომ ის ცენტრს დააკანონა სერბეთმა რა. რომ პრემიერ-მინისტრი ლესბოსელი ყავს სერბეთს და ახლა მეტი დაკანონება ოფიციალური ლესბოსელი არის სერბეთის პრემიერ-მინისტრი. მგონი გეთქვა 10000 ქორწინებები არ არის და არა, დაკანონებული არ არის. ხო და ესპანეთში ძალიან საინტერესო იყო ის თვალსაჩინო ის ის თუ ესპანელისათვის რომ გეთქვა, რომ ეხა შენთან შეიძლება 10000 ქორწინებები იყოს დაკანონებული და კაცმა და კაცმა იქ ხელი მოაწერონ ერთად. ხო, არ ვიცი, ზან გაიცინებდა, ნორმად მიიჩნევდა, შეიძლება ძალიან აგრესიული პასუხის გაეცა. ყოველთვის წარმოუდგენელი რამ იყო ეს ესპანეთში და ვერავინ ფიქრებდა თავად ესპანეთში, მაგრამ სწორედ აი ამ ეტაპობრივად, წვეთ-წვეთად, ნელ-ნელა, ნაბიჯ-ნაბიჯ, აი ამ ჰომოფობიისა და ტრანსფობიის მიმართ ადამიანების ლოიალური განწყობების ჩამოყალიბებით, რომ იცი რა, ეს ყველაფერი არის, ვთქვათ, წინწასულობა, ეს არის პროგრესულობა, ეს არის რაღაცა მოდაში მოდური ხო, სეცობა, ეს არის კარგი ტონი, ეს არის მოდა, ეს არის საერთაშორისო ტრენდი და ასე შემდეგ. მიიყვანა იქამდე, რომ აი სულაც 10 წელიწადში 2000-იანი, ანუ 2010 წლისთვის თუ არ შემეშალოს 11 წლებში უკვე დაკანონდა ესპანეთში 10000 ქორწინებები და დღეს ამ რეალობის წინაშე დგანან. ჩვენ დღეს ვართ იმ რეალობაში, იმ მდგომარეობაში, იმიტომ ჩვენ არა ვართ ახლა შუაგული ევროპა და ამიტომ ეს ყველაფერი ისე ძაფრად არ შეგვეხო 10 წლის წინ, როგორც გვეხება დღეს, ხო? 2012 წლის წინ, 2012 წლის შემდეგ როგორც გვეხება. ამიტომაც დღეს ჩვენ იმ მდგომარეობაში ვართ, როგორშიც ესპანელები იყვნენ, როცა ვერ წარმოედგინათ რომ ეს ყველაფერი შეიძლება მათთან დაკანონდეს და აბსოლუტურ უმრავლესობა ჩვენი მოსახლეობის კატეგორიულად აცხადებს, რომ ეს არის მიუღებელი, გაყვნილება შეუძლებელია მივიღოთ და დავაკვირდოთ როგორც ნორმა, ხო? ცხოვრების ნორმა. ამიტომ ეს რა თქმა უნდა ვიღაცას თავის ცხოვრების წესი აქვს, როგორც უნდა იცხოვროს, არავინ არ ვეხებით თავის საქმისა თვითონ იცის, მაგრამ გამოვიდეს და მომთხოვოს მე, რომ ეხა ეს დამიკანონე ნორმად და ის ნორმა, რომელიც არსებობს ცხოვრების წესის, უგულებელყავი, მასთან ერთად უგულებელყავი მთელი ის მრავალათასიანი ისტორია, ხო? წლიანი ისტორია და უცებ გადმოერთე იმაზე, რომ გარყვნილება, ასე ვთქვათ, ერში, რელიგიურად ცოდვა და ასე შემდეგ დააკანონე რა ჩვეულებრივ მოვლენად და ასე გაზარდა შენი მომავალი თავი. ჩვეულებრივია, ამას ეხა 95% უფრო მეტი ალბათ კატეგორიულად მიუღებლად მიიჩნევს. მაგრამ იმ კონტექსში რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში, ხო? აი ეს ეტაპობრივად ამ ხელათანხების შემოდინება და ყველაზე დიდი პრობლემა რაც არის, ეს არის მედია სივრცის პრობლემა. ეს არის სრული კატასტროფა. ნუ ეს არის უზარმაზარი ფული, რომელიც მიედინება მედიაში, რომელიც მიედინება არასამთავრობო სექტორში და მედია შემდეგ წარმოგვიდგენს ამ არასამთავრობო სექტორს როგორც უმრავლესობას. მე ბევრჯერ მითქვამს ეს ჩვენ ეთერში და ალბათ კიდე ხშირად უნდა გავიმეორო, რომ საზოგადოება მაქსიმალურად დაინახოს, რომ ჩვენ გვაკომპლექსებენ. ჩვენ ვართ აბსოლუტური უმრავლესობა და 5% რომელსაც აქვს უზარმაზარი ფული და მედია საშუალებები, წარმოაჩენს რომ ისინი არიან უმრავლესობაში და ჩვენ ვართ ცოტანი. და ადამიანი რომ უყურებს ტელევიზორს, გონია რომ ისეთი მასობრივი რაოდენობით მოდის აი ეს ტალღა და ეს ცუნამი ამ ლიბერალიზმის, ხო? რომ ის თვლის რომ რაღაცა თვითონ არის უმცირესობაში, რაღაცა ცოტანი ვართ. აი ეს ეროვნულად რო ფიქრობ და ჩამთვალოთ მეგენი, ეს არის ძირითადი არქები რაც არის. უცებ მიდის ყველაფერი და ყველაფერი ისენი არის, იმიტომ რომ მუდმივად ისენი ჩანან. უთო ჩატავ და ეს ლიბერალები საუბრობენ. ევე პირველი.
პირველი არხი. ეს არის ძირითადად 4 არხი, ხო? ალბათ სადაც ყველაზე მეტი დაფარვა აქვს. აი ეს 4 არხი ხა სხვებიც არაკლებს შეიძლება, მაგრამ ეს არის აგრესიული ლიბერალიზმი, საიდანაც მოედინება, რომლებსაც აქვთ აი ეს სულელური თეზა, რომ თუ არ უჭერ ხარს ერთგესიან ქორწინებას, მაშინ პირდაპირ ხარ პუტინის დაზვერვის აგენტი. ახლა შეიძლება 4 არხი ჩამოთვალე და მე არ ვიცი დღეს საქართველოსში არხი, რომელზეც ამ თემაზე ეთერში რომ მივდივარ ხოლმე, წამყვანებთან არ მიწევდეს კამათი. აი ეს უნდა მეთქვა. არ არის საუბარი იმაზე. მეორე მოწინააღმდეგე ვთქვათ დებატის მხარეს მყოფი ლიბერალი, განსხვავებულ აზრზე როა და ჩვენ რომ დებატობთ და ვკამათობთ, ეს მე არ მიყვირს. იმიტომ რომ ესე უნდა იყოს, რომ ორი განსხვავებული მოსაზრების ადამიანს იწვევენ, მაგრამ როდესაც ამ დებატის 80% მიწევს კამათი წამყვანთან, იმიტომ რომ იქ ყურ შეეუბნებიან რომ შენ ხა არ დაუშვა, არა ეს არათქმევინო, ეს არათქმევინო, ხა ის არ შეარჩინო ეს ფრაზა, ანუ არ მიცეს საშუალება დაასრულებინო. მე ხა 20 წელიწადია ამ გამოცდილება მაქვს ხორებაში და ზუსტად ვიცი როდის ვიზრაზე უბნებიან ხოლმე საეტერო და ყურში. ამიტომ გამოვყავი ეს 4 არხი. დაუშვა მაგალითისთვის ვიტყვი ხა პალიტრას, რომელიც შეიძლება ასე უფრო ლიბერალური ფასოლობების კენი ხრებოდეს, შეიძლება კი არა და ნამდვილად. მაგრამ ამას აკეთებს უფრო კორექტულად. ეს 4 არხი მე გამოვყავი გიორგი, იმიტომ რომ აი აქ ეს პირდაპირ აი ქართულად როგორ ითარგმნება ტუპოი. ესე იგი რომ აი პირდაპირ ესეთი სულელური პროპაგანდა და სულელური თეზა რომ თუ არ გინდა ერთგესიანი ქორწინებები და თუ არ გინდა LGBT, ესე იგი ხარ რუსეთის აგენტი და აი ამ სერიოზული სახეებით გიმტკიცებენ რომ ესე იგი აირჩიე ან პუტინი ან LGBT. ახლა აი ესე აყენებს. ეს ხო ვერაფერი ვერ იპოვეს. ამ შეთქმულების თეორია ვერაფერი არგუმენტი ვერ იპოვეს, რომ რა შეიძლება ამას დაუპირისპირო. ხა დაუპირისპირო ის რომ აბატეჯება, დაუპირისპირო ის რომ იცი რა მოდი დაპირისპირებულ მხარეებში არიან ევროუნულად განწყობილი ადამიანები, რა თქვათ, კონსერვატიულად განწყობილი ადამიანები და ლიბერალები ძალიან წამგებიანი პოზიცია უკვე თავიდანვე იგივე ტელევიზიებისათვის და იგივე ლიბერალებისათვის. თუმცა მათ მოსახლეობის განწყობა ძალიან კარგად იცით. იმიტომ რომ პატარა ყველა პატარა სახელმწიფო არის განსაკუთრებულად ეროვნულ ღირებული, იმიტომ პატარა ქვეყანა რო არის გადარჩენა და დევს მის ეროვნულობაში, მის ტრადიციების პატივისცემაში, მის აი ამ წინაპრების დატოვებულის მომავალთაობებში გადაცემაში და მილიარდ ნახევარიანი არის რო ხარ ჩინეთივით შეიძლება იქ ნაკლებად კონდეს რაღაც საფრთხეები, ხო? ამიტომაც უნდა იყოს ის რომ აი ეს ვინც არის ქართულად მოაზროვნე, რომულად მოაზროვნე, ეს არის რუსული თემა. ეს არის რუსული მეერე რომ მილიონიანი მარშები ტარდება ევროპაში. და საფრანგეთში გამოდის მილიონი ადამიანი იმის აწინააღმდეგო, რასაც ხვია ეს ნუ მაგლობელგეთ უნგრეთის პრემიერ-მინისტრი პირველი კრემლის ის გამოდის. არი კიდევაც ახლა რო კითხო აი ამ არი კიდევაც არა აბრალებენ კიდევ. ხო, ამ ტელევიზიებს რო კითხო, რა თქმა უნდა ეს 2-2-4-ა. გიორგი კახა მე რის თქმა მინდოდა, იცი ახლა რაღაც კონსპირაციები და შეთქმულების თეორიები არ მიყვარს, მაგრამ აი შენ რას თქვი, რომ თუ არ უჭერ მხარს ერთნაირ სქესიანთა ქორწინებას, გეძახიან რუსეთის აგენტს. აი ხანდახან ვფიქრობ, მართლა სერიოზულად ვფიქრობ ამაზე, რომ ეს ჯგუფები რეალურად ხომ არ არიან როგორც მინიმუმი გავლენის აგენტები მაინც კრემლის პროპაგანდის. რატომ ვიძახი ახლა? როცა წარმოვიდგინოთ საშუალო სტატისტიკური ქართველი, ანუ ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა, რომელსაც ეუბნები რომ შენ თუ არ გინდა რომ კაცმა კაცი მოიყვანოს ცოლად, მაშინ ხარ რუსეთის აგენტი. ანუ რუსეთი ეწინააღმდეგება იმას, რომ საქართველოში კაცმა კაცი ცოლად მოიყვანოს. როცა ეუბნები, რომ შენ თუ არ გინდა, რომ გაჩხერის თავისუფლება, ანუ ნარკომანია იყოს ქვეყანაში, ამას ეწინააღმდეგება რუსები და პირდაპირ ნახე ჩვენ აქციებზე. აი ამას როცა ეუბნები შენ, როცა ეუბნები, რომ შენ თუ არ ახარ იმის მომხრე, რომ კაცმა კაცი ცოლად მოიყვანოს, მაშინ ხარ რუსი. ანუ რუსეთი ეწინააღმდეგება საქართველოში კაცის მიერ კაცის ცოლად მოყვანას, ამას ქართველს როცა ეუბნები, ხომ არ არის ეს ფარული პროპაგანდა რუსეთის? და ხომ არ არის ეს ბიძგი იმისი, რომ ქართველმა საშუალო სტატისტიკურმა ქართველმა თქვას, რომ თუ ასეა, მაშინ გაუმარჯოს რუსეთს? ჯება, მაგით ეუბნები ქართველს პირდაპირ, აბსოლუტურად გეთახმები. მაგით ეუბნები პირდაპირ, რომ თან არარეალისტურ ამბავს ეუბნები, რომ რუსეთი არის ფლაგმანი მსოფლიოში. აი ამ სისაძარის აი ამას ვიძახი რომ არაპირდაპირ პროპაგანდა ხო არ არის მეთქი ეს და ამაში ფულს ხო არ იხდის ვიღაცა ანუ ანდომებ რომ გახდეს რუსეთის მომხრე
Ем гонира чуе дунда мијуцерос Трампис администрацијас цереле ова да масат мет сериозно тоа. Да упикфит ме говори. Ки имитор веќе се хшира цао броме русул пропаганда за да таму на корза ја дери теорија да мене ше ухтам тема за тебе тоа што рошеве ги хай таму се хеле русул пропаганда збине тарем са картуши егреве дисе едска фат хон мира куја мунџи да биен да ар церти организација ар цена ја вери цер цуера са хеле мрее алура тро русул пропаганда са картуши ар се уз ар русули архи ар се бобста ар русули ар сам тро бара пери. Реалурат русул пропаганда, што е нуда утврат, патон Трамп, што е тој ерој хал гамокави, асхути милиони долари, конгресор, и асхути милиони, мухмар да е баре русети за билистали си нам дека зодас, армен Путин е популяризација, интро ампулзе, чата лебен, проектем што е тој ан, ајрчи ан, ЛГБТ ан Путин, да ратконда за картулоши е хал, ЛГБТ се го лапери урчевниет. Ами тоа мачеше, срастат че намо, ме аргонија, осош дарцем не були арварој специјалура да ганзрах кога се хтеболи. Тундат не била дека тахме било се гамо. Рабставарија, амитик етдеба, исакме разе цуиша уште. Русети се популяризација. Ама за ихне бар да пипте, не гадам, ја не би ту мартла гулц пелад продаса улуре биарианда, гулц пелад анти русули пропаганда се нам дек ибрцуван и се мај ставаат таа таа матора дарче биен да пикрне намазе раса гате. Зошто дијам да ми виде? Школа пери хамис клубе би гамо види најз хамис. Тоа тој е зрел човек, кој би тузо русети. Путин, стоп. Русули залеми кој би тузо. Стоп, Путин турагат си не кондат гамо. Брифинги кондат, кај транспарент стави дане. Брифинги гамарте са е срвариан, басија и да галери дарти оздати клуб и тогде тоа тој е зрел. Човек русети кој би тузо. Путин и кој би. Ану сакартолос ганар комане вас хел сушлис Путин ја. Кој е гамо виде? Јас гамо виде. Ану телеграм зрел укуре, пскати. Гамо кое дашмнаро сакартолос ганар комане вас да подиши да капе дерасте вас. Армин до дамт, ерминис хмарева мора мајс самомста, хел сушлис Путини. Егре гамоди самати пропаганди сме хадвити да. Еха арвици ме ег висте скусе аз хамен егани цкалс ме арвици. Твитон гамоди да нун даскуна, рада. Ети рагаца минда Георги, айт квенс имасна да кавширебит, репликасна да кавширебит, рот квитро, теле етеревшио, цам онептан мицеус, чи дао бао. Ай, армин да, пиронула дарави са арверчи. Умете се во матканс, пирадат вицтоб, да макс нормалури утиртова, амито сакале за горе, а чамо сакале, мора. Сулот се одвило, чеба шта бешти лебаро, ес мати амгуари таугамо деба, ковелгуари крант, ебиста ковелгуари да финансе бис мигмат ткас, ткас чеми азитро, и сини, твитон тауиан чинаган ганцобас. Камо хатаун холме. Ерти арот се амас грантис гулисту сакетеб. Ет хоба кола персина. Грантис гулисту сакетеб. Амас. Ту шени шинагани конституција. Кадмо бакра. Ај. Ама сазале ја давале. Тоа е пасивно. Рогори, рогор акетеб. Амас, амас. Гаак. Станди ден нешто беха. Журнал, политикос епста журналистите псарго е сауле баки Јорги. Мака разбаде. Мака. Им хела. Стажи гаак. Журналистика си да. Екназе мушао бизда. Аргамо ге паре батда. Медсе хасе туи се. Шемилија се трагат се бисериме вши. Цау иде да. Меу хеда вро. Залиан беори телец. Ампани. Залиан беори токшоу. Ампани. Амас акетеб. Сулидан. Асе уткват, ра. Да, исини, тауиан ткансхобас, камохатанда дебен магида. Ара, ветахве би маширом, адамијане би... Ара. Ај, нмодите, джачуска уквет, ра. Ара, аха, ме расви захи. Ара, ара, спарамес, ај нахе, ари конкретули джачуи. Гранти ше модис, ам грантс, Америки сајел чос рекомендацијит, игрепс конкретули телевизија, хо? Кола титкис. Моди, кога конкретно теле, аре ха, исет телевизија би мора да дека изгранте би арчил дебе. Ако цесе инцурашули ана целебс хоме. Мидис конкретно телевизија, што моди хата кола се стат нучамо тој кола ситуација. Мидис конкретно телевизија, ес гранте. Ше се бам мисата, ис телевизија укое и твали стинепс им стандартепс риспишат ми го ес гранте. Ше се бам мисата, ис укое едзепс, исет сам конепс, но мели сам стандарт ше се бам мела. Ану адамијанепс, но мелебит შინაგანადაც არიან უფრო მეტად ლიბერალები ვიდრე კონსერვატორები. შემდეგ ეს ადამიანები, რა თქმა უნდა, იმ გარემოში, იმიტომ რომ თვით ცენზურა უზარმაზარი მოვლენა არის ტელევიზიების რეალობაში, როდესაც ადამიანები დიდხანს ერთი და იგივეს რო აკეთებენ, მე საბოლოო ჯამში იჯერებენ კიდევაც, რომ ეს ასეა. იჯერებენ მრავალი წელიწადი რომ მუშაობდა, მრავალი წელიწადი შეიძლება სულაც არ იყო ლიბერალი, მაგრამ ემსახურებოდი ამ თემას, მე ძალიან გიჭირს უკვე იქიდან გამოსვლა და ამ პროცესში რჩები. ამიტომაც მე ეს ადამიანები იღებენ ხელფას ამ საქმეში, მე უკვე იმ სამსახურს უთახ ამდენი რჩუნებენ მარტივად უთხრათ ტელემახურას. მე და გიორგი როცა ამ პროგრამას ვამზადებდით და დაიწყეს და აი კონცეპტუალურ სტადიაზე ვიყავით.
სანამ აქ მოვიდოდით ხარისხის არსი ქონდა არაფერი დასამალი არ არის ერთ-ერთ არხთან ხა საუბარი ჩვენი მეგობრები არიან და ძალიან კაი ადამიანი ჩემი ძველი მეგობარი მაგრამ გვითხრა რომ იცით რა გაგვიუფებენ ამერიკის ძალწოს გრანცო იყო ასე პირდაპირ სტუდიას დავა მაგრამ როცა აი დაახლოებით აუხსენით რა უნდა ყოფილიყო კი ბავშვ ყველაფერზე არ ილაპარაკოთ ხარამეზე ილაპარაკეთ ხარამეზე ილაპარაკეთ მე რა ასვამბობ ანტიკორუფციული გადაცემა გააკეთე ახლა ძალიან დიდი ბოდიში რა აი გიორგიმ რაც თქვა ანუ ისინი სხვანაირები კი არ არიან და გრანტის გამო კი არ ლაპარაკობენ ასე ანუ თვითონაც არიან მეთქი ეგეთები არა მეთახმები ჯაბა ელე წამყვანი ტოკ-შოუს წამყვანი რომელსაც სერიოზული ჟურნალისტის იმიჯი აქვს ეხა ის რო ტელეეკრანზე გამოვა და იტყვის რომ პრეზერვატივზე რო თამარ მეფე ახატია და ის რომ მე ნინო მქვია ეს ერთი და იგივე არისო ხო ამას ეხა მე ვერ დავიჯერებ რომ ის იმიტომ ლაპარაკობს რომ гранти მისცეს და არა იმიტომ რომ ახლა ეგრე ფიქრობს თვითონ რა ჩვენ თუ გვაქვს რეკლამამდე დრო მე ეს თემა მინდა რომ გავშალო რაც შეგხვდი თქო მე იმას კი არ ვამბობ რომ ეგ ფაქტორი არ არის ტელე წამყვანებს რაც შეიძლება რაც მე ვიცი ახლა უყურებ ხანჩიკაში გოში გადააყავთ ესე და ხანსა და ხანსა და ტელე წამყვანებს მუშაობენ ფინანსურადაც და მე მგონია რომ ეს ძირითადად დაფინანსებულია თუმცა ერთ რამეში გეთახმები ახლა შემხვდა ესეთი ამბავით რომ ბევრი თვლის რომ მართლაც ეს არის მოდა და აი იქ იმიტომ სკანდირებდნენ იქიდან რომ ჩვენ ვართ პროგრესული თაობა რომ რაღაცა უნდა ესე იგი რომ მეციქა ვარ. სხვათა შორის ჯაბას ახლა მინდა ამასთან დაკავშირებით შეკითხვა რა კუთხით დავუსვა რომ ესეც ერთ-ერთი ფაქტორია პროპაგანდის შენ გახსოვს ჯაბა რომ როცა ზვიად გამსახურდიას დაუპირისპირდა მაშინის ოპოზიცია ეგრეთ წოდებული წითელი ინტელიგენცია აი მაშინაც ითვლებოდა რომ აი ზვიად ხარს უჭერდნენ და ოპოზიცია აპელირებდა რომ სოფლებიდან ჩამოყავს ხალხი და სოფლელები პროვინციული ქალაქი და ქალაქის ცენტრი და ინტელიგენცია სუ ოპოზიციასთან არის და რაღაცა ახლა არ ვიცი ბევრი იყო თუ ცოტა იყო მაგრამ რაღაცა ხალხი ამითი დაითრიეს რომ აი ოპოზიციასთან დგომა უფრო მოდური იყო და ტრენდული იყო და ეხლა ცდილობენ ეხლა მე ფეისბუქსა რუსელში შევხედე 2-3 ახალგაზრდა რომელიც არც კლუბშია მე მგონი ნამყოფი არც მაგის საშუალება აქვს და არც ნარკოტიკი გაუსინჯია მაგრამ რაღაცნაირად ესე ვთქვათ უნდოდა რომ ამ ფეხისმას ყოფილიყო აყოლილი კი ფეხისმას აყოლილი ხალხი ბევრია ეგ არის ზუსტად პრობლემა რომ მოდური გახდა ეს ყველაფერი და ახალგაზრდებში ეგრეთ წოდებული თინეიჯერების თაობაში ეს ყველაფერი გახდა მისაბა ან მაგალითის ძალა ვიცით ჩვენ რო ძალიან ძლიერია მაგალითის ძალა და ახლა ადამიანები რომელთათვისაც ახლა ვიღაც ციქარიშვილები და ბაია პატარაიები დღეს მაგალითს წარმოადგენენ მე ამიტომაც ვთქვი რომ შემეშინდა მეთქი როცა ხელისუფლებამ თქვა რომ ეს არის საქართველოს მომავალი რა ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ ეს ტრენდული აღარ იყოს საქართველოს და მოდიდან უნდა გადავიდეს ეს ულტრა ლიბერალიზმი და ჩვენ რაც შეგვიძლია უნდა ვიჭიდაოთ ამისთვის რა ვიჭიდაოთ პირდაპირ გაგებითაც და რა თქმა უნდა იდეოლოგიურად გულისხმობ და არა გვაქვს წირი საშუალებები გვაქვს ეთერები ჩვენთვის არ არის გრანტები ჩვენთვის არ არის ფინანსები ჩვენთვის არ არის მაგრამ სიმართლე არის ჩვენს ხარეს და რაღაცნაირად შეიძლება რომანტიკულად ჟღერდეს მაგრამ უნდა მივახციოთ ამას რომ მოდიდან გადავიყვანოთ ეს ლიბერალიზმი რა. ხამ თუ იგი და მე მეცინდა ჯავასთან ამდენი. ძალიან საინტერესო ის ფრაზა ჯაბამ რა თქვა ნელა მინდა გადავიდეთ იმ თემაზე რასაც ყია უკვე ხელისუფლების პასუხისგებლობა და მისი როლი ზოგადად მიმდინარე პროცესებში ხო? რაც ბოლო ერთკვირ ატრიალებს და ერთ საინტერესო იმიდან მინდა გამოვიდე ჯაბამ რა თქვა რომ ძალიან კარგი იყო ერთის ხრივ ის რომ ეს ყველაფერი ჩვენ ნახეთ ორი დღის განმავლობაში რუსთავალზე ამან მოახდინა თვითლუსტრირება ყველაფერმა ძალიან კარგად თავისთავი წარმოაჩინა ამ ადამიანებმა კარგად დაგვანახეს რასთან გვაქვს საქმე ანუ რეალურად რომ საქმე გვაქვს არა რაღაც ესეთი ჰიპოთეტურ რაღაცა თავისუფლებასთან რომელსაც სადღაც ვეძებთ და ვებრძვით არამედ გვაქვს საქმე კონკრეტულ სურვილთან ცდელობასთან რომ აი ის ცხოვრების წესი რომელიც ნახეთ ორი დღის განმავლობაში ეს იყოს ნორმა დამკვიდრებული და ეს არის მთავარი ფოტოშორის ამაზე მქონდა საუბარი ძინა გადაცემაში, როდესაც ჩვენ მიგრანტებზე ვსაუბრობდით და ვამბობდით რომ აი ეს ნიგერიელი ახალგაზრდა ეთერში რო გამოვიდა და თითირო დაგვიქრია. ხო, თითირო დაგვიქრია და საერთოდ რა პრეტენზიები გაქვს თქო. გითხრა, მადლობის სიგელით არის ერთის ხრივ დასაჯილდოვებელი, იმიტომ რომ ორ წუთში გამოაღვიძა მთელი საქართველო ისე, რომ 10 წელიწადია ვერ მოახერხა ვერც ერთმა თქვა პოლიტიკოსია თუ საზოგადო მოღვაწეა თუ ნებისმიერი სხვა ხო ამ ადამიანმა ორ წუთში მთელ ქვეყანას გააგებინა რომ გამოღვიძების დროა გამოფხიზლების დროა და აღშფოთების დროა მაგრამ ეხლა რაც რეალურად რა სიტუაცია გვაქვს ხა ხელისუფლებასთან მიმართებაში
აი ხა ეს ყველაფერი გასაგებია ამ ადამიანებმა თავი წარმოაჩინეს ყველაფერი თავის ადგილას დგას და ხედავთ ხელისუფლების მდგომარეობას რომელიც გამოკვეთილად ხელს უწყობს აი ამ პროცესს რომელსაც ქვია ერთი დაპირისპირება და ამ დაპირისპირებაში ერთმნიშვნელოვნად იჭერს სწორედ ლიბერალურ მხარეს. ერთმნიშვნელოვნად თუ არა, ყოველ შემთხვევაში რაღაც როგორც გახარია იდეა მეორე მნიშვნელობით ხარ თუ არა. გამოხატავს რაღაც, თუნდაც ის რაც ჯაბა თქვა ფრაზა. მე შევასწრებ ჯაბასთან მინდა შეკითხვა, რაც გიორგი თქვა, აღონ დავამატებ რას, არა მარტო ხელისუფლების. სწორი თქვით ჩვენ რომ მოახდინა ამ ხალხმა დაუშვათ აი ამ პროგრესულმა თაობამ თავში თვის ილუსტრაცია რასაც არის. მარა მოხდა თუ არა აი ამ პოლიტიკური და მედია ელიტის ლიდერები. მოდი პროგრესული სიტყვა ბჭალებში თქვა. რა თქმა უნდა ბჭალებში. ხალათი ციარული ფეხში შველა არ არის რა პროგრესი. ხო, მაგას ვიცი ბჭალებში ანუ რა პროგრესულიც არის ეს ნამდვილად კარგი მოხდა რომ ნახეთ რომ ეს არის ხალხი რომელზეც ორი ბატი არინდობა. მაგრამ რამდენად ჯაბა შენ ფიქრობ ხალხმა დაინახა ის აი რაც გიორგი თქვა და მე შევავსებ რომ პოლიტიკური პარტიების უმრავლესობა, არასამთავრობო ორგანიზაცია, ყველა იქ იყო წარმოდგენილი, აი ყველა თავის სახალხო დამცველი, თავის მენაბდეები, თავის გიგაურები, თავის ის რო არის სამართლიანი, ყველა იქ იყვნენ. ყველა ტელევიზია, პარლამენტის და მთავრობის დიდი ნაწილი. აი ამას რამდენად ქართველი ხალხი ხვდება, თუ ისევ არჩევნები რომ მოვა, ისევ წავლენ და ამ ლიბერალებს მისცემენ ხმას. მე ანუ ამ ინფლაციას რა შედეგი შეიძლება მოყვეს? პირადად ჩემთვის მედიის და არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილს რაც შეეხება, ჩემთვის დიდი ხანია გენი ლუსტრირებულები არიან. შენთვის არ უზეხ, შენ ხარ მოსახლეობისთვისაც და მე მოსახლეობის პარტიას ვიყავი. ასავალდასავალში წერდა, ასავალდასავალს ძალიან მრავალრიცხოვანი მკითხველი ყავს და თუმცა აი ანუ ამ კატეგორიის ადამიანებისთვის მათი ლუსტრირება დიდი ხანია მომხდარია. ხა გიგაური ლომჯარია კოჟორიძე, აი ეს არასამთავრობოებზე გეთახმები. ტელევიზიები და პარტიები. ტელევიზიებზეც იგივეს ვიტყვი და აი პარტიებზე რა შეეხება, პარტიებს ალბათ არ ცირითად მაინც ხელისუფლებაზე არის ხო აქცენტი. ხო, დანარჩენი პარტიები ხა ნაციონალური მოძრაობისგან და ევროპული საქართველოსგან რა იყო გასაკვირი, ისინი იქ უნდა ხო. მე მეცახვი ჯობა, ნაციონალური მოძრაობა შენ თუ დააკვირდი სააკაშობო და აკეთებს მიმართვა ხა. რამდენიმე დღის წინ რა ჩვენ ეროვნულობა და ქრისტიანობა უნდა დავიცვას. სააკაშვილი 24 საათი გვაგინებდა ჩვენ ასავალდასავალს. და უკრაინაში რაც საუბარი არის ეხლა არა მე იმას ვიზახი რომ ეხას ლაპარაკობ ზუსტად ასავალდასავალის მესიჯებით სააკაშვილი მედის ირონია არის მე მგონი რაღაცა მოსინჯა ეხა რამდენად შეუულია ამ ველზე არა სააკაშვილს აქვს სააკაშვილი ნიჭიერი კაცია განვითარებული ნოსვა და მან იყნოსა რომ დღეს მსოფლიო საერთაშორისო ტრენდია კონსერვატიული ღირებულებების წინაპლანზე წამოწევა და უნდა ეხლა აი ამ გიორგი მარა უდუმაშვილი და გოცილიძე და იმ კონტექსში გვესაუბრობთ ბაიაპატერაიასთან იდგნენ მიგებაზე საერთოდ სააკაშვილის კონტექსში და გიორგი მრას თქვა რომ მას ეს ყნოსვა ეხლა ეს მაგას ვერავინ არ უარყოფს. ეს რაღაცას ვიტყვი, აი ჯერ კიდე მე-18 საუკუნეში ამბობდა ვოლტერი, რომ სახელმწიფო საუძლურებს არა ფულის, არამედ ნიჭიერი ადამიანების ნაკლებობაო. დღევანდელი საქართველოს პრობლემა, სახელმწიფოს პრობლემა, ხელისუფლების პრობლემა, მე სწორედ ეს მგონია, ნიჭიერი ადამიანების ნაკლებობა. ანუ машинац იმ ფონზეც კი როცა თვით სააკაშვილიც კი მიხვდა რომ ნაციონალური ეროვნული მესიჯები უნდა გაახმოვანოს და ამითი მოიპოვოს პოლიტიკური მხარდაჭერა საქართველოში ანუ მან იცის რომ ეს ამითი სუნთქავს ხალხი და ეს არის ის საკვები რომელიც ელექტორატს უნდა მიაწოდოს სააკაშვილიც კი მიხვდა ამას და აღიარა ეს და პირდაპირ აღიარებს ამ მესიჯებს და ხელისუფლებაში ყოფი ძალა ქართული ოცნება ამ შემთხვევაში და მისი გადამწყვეტი უმრავლესობა ასე ვთქვათ სამწუხაროდ ამას ჯერ კიდევ ვერ მიხვდა. ან ისევ ლიბერალიზმის ვაგონში ზიან. თუ ისინი ამას მიხვდნენ. არა, ლიბერალიზმის ვაგონში კი არა, ლიბერალური გუნდი დარჩა ხელისუფლებაში. თუ ისინი ამას ხვდებიან და მაინც ამ გზას ადგანან, იმიტომ რომ არიან აი ამ ნეოლიბერალური ლიბერალური ინტერნაციონალის შანტაჟის ქვეშ, ან რაღაც ვალდებულებების ქვეშ. და იმიტომ აკეთებენ ამას. მაშინ საცოდავ დღეში ყოფილა ეს. ჯაბა, შანტაჟზე მინდა გითხრა. თუ მიაქცია ყურადღება აი ამ გოგობ რო გამოდიოდა ანისუბელიანმა მიტინგზე, ძალიან საინტერესო რაღაცა წამოწდა მას, რომ ჩვენო არ გვინდაო ესე შვიდად ჩატარებულიო კორდონები 17 მაისი, რომ ხელისუფლებამ ქულები დაიწერა. ამიტომ თავის თავიც გაშიფრა, რომ მათი ამოცანა არის პროვოკაცია და წეცვა და კონფრონტაცია. კონფრონტაციაში იხდიან ფულს. ხელისუფლებაც გაშიფრა. ასე ვთქვა, რომ აი რაც შეთქვი ეს საწყალი ხელისუფლებაც, ესე იგი შეიძლება მაგდენი კი ესმით, რომ ეს ლიბერალიზმი საქართველოს არ
პოპულარულია. მაგრამ უფრო მეტად არიან იმაზე, რომ როგორ ეკეკლოცონ და გაეპრანჩონ სხვადასხვა. კი, მე მაინც უფრო ეს. მე ვაპატიეთ, მაგრამ ვის გონია, რომ ლიბერალიზმი არის, ვთქვათ, არც თუ ისე სახარბიელო. ჩუგოშვილს? ლომჯარიას? კობახიძეს? აი კობახიძე მაგალითად იყო ერთ-ერთ კონფერენციაზე საზოგადოებრივ თვალსაჩინო მიიღებთ ათობით 1000 ახალ მიგრანტს საქართველოში და ტაში მოწვიდა კონფერენციის დელეგატებს. მე ხო საგანგებოდ ნახე და ახლა წერილიც ჰქონდა ამასთან დაკავშირებით, საგანგებოდ მოვიძიე, მოვიკვლიე ბიოგრაფიები აი ამ ქართული ოცნების ეგრეთ წოდებული ახალი სახეების, ვინც არიან ეს კობახიძე, თალაკვაძე, ჩუგოშვილი, ვინარაძე. ყველას ბიოგრაფიაში არის ერთი გამაერთიანებელი გენერალური შტრიხი. ყველა მათგანი სხვადასხვა დროს ნამუშევარი არის ღია საზოგადოება საქართველოში, ანუ სოროსის სპონსორსაც ეძახით და ყველა მათგანი აბსოლუტურად ნამუშევარი არის USAID-ის სხვადასხვა მიმართულების პროექტების მენეჯერად. ეს არის საერთო შტრიხი, რომელიც აერთიანებს მათ ბიოგრაფიას. როგორც კომუნისტებს ქონდათ ბაქოს პარტიული სკოლა უნდა დაგავრებინა. და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ყველა ამ პროექტს და პროცესს 10 წლის განმავლობაში 2012-მდე უშიშროების საბჭო და უშუალოდ გიგა ბოკერია აკონტროლებდა, ვინ მოხდებოდა, როგორ მოხდებოდა, ვის რამდენი გრანტი გაეწემოდა, ეს ადამიანები დააფრთიანა გიგა ბოკერიამ და ეს ადამიანები დღეს არიან ქართული ოცნების ხელმძღვანელი. მოდი სხვადასხვა ბოკერიაც მაინც ადგილობრივი. დავემშვიდობოთ იმათ უკვე, კახა, დავემშვიდობოთ უკვე იმ ადამიანებს, რომლებიც მათ დააფუძნეს ქართული ოცნება, რომლებმაც იქ 2012-ში იომეს იბრძოლეს. ისინი გაწეულე ჩაჩერჩებულები არიან. იმა დაემშვიდობდნენ, გამოაპაღურეს უკვე იმიდან, რა ქვია, კარმუშკას მიუჩერებდნენ და დაიკავეს ბოკერიას გუნდი. რაც მოიპარა. მოსალოცი ამბავია ქართულ ოცნებაში. რამდენი გვაქვს დრო? რო კიდე გვაქვს შეგვიძლია რომელსაც ახლავე დაწერთ. დელიკატური კითხვაც მინდა ჯაბასთან, ჩვენ ახლა წარმოადგენთ საზოგადოების იმ ნაწილს, რომელსაც გვესმის, რომ ეს გასაკეთებელი არის, რაც დღეს გაკეთდა, მაგრამ არც ადვილი არ არის და ამას რაღაცა გარკვეული სწორი ტაქტიკური და სტრატეგიული ხედვა უნდა და მე გუშინ წინაც როცა იყო უბრალოდ სამი დღის წინ როცა იყო მიტინგი რუსთაველის გამზერზე, იქაც თქვი და ტელეეთერებშიც აი რაც ანისუბელიანმა გაშიფრა რომ მათ ჭირდებათ და ანისუბელიანის გარდა ამას უბრალოდ ახლა ამ გოგომეს ღია თქვა თორე სხვებიც ამბობენ მათ ჭირდებათ კონფლიქტი და ჩვენი კამპანია უნდა იყოს ხაზგასმულად არაძალადობრივი. ნებისმიერი ძალადობა ჩვენ არაფერს არ გვაძლევს და მათთვის არის ესე იგი პირდაპირ რესურსი და პირდაპირ ესე იგი ჟანგბადი. ამიტომაც ფულიც არა მარტო ფული, ეს არის ხელისუფლებაზე ზეწოლის საშუალება. თავარი ფული არა მარტო ფული, ეს იგი ბაღში გაგიწმება ფული. ფულზე უფრო მეტი არის ის რომ გატეხილი ყმა ნიშნავს იმას რომ სტრასბურგში, ბრიუსელში, ვაშინგტონში და ნიუ-იორკში უკვე ესე იგი არის უზარმაზარი პროპაგანდა და პიარი და აქედან გამომდინარე თხოვნაც მინდა და შეკითხვაც მინდა რომ აი ეს რაღაცა სხვადასხვა ეს ჰაილ ჰიტლერ და ჯგუფები რო გაშდნენ და რაღაცა ზოგიერთი რაღაცა მათრახებით თუ რაღაცეებით რო დადიან მე ხა ვერ დავდებ ნამდვილად ყველას ბრალს რომ ისინი ესმით ამას რასაკეთებენ და იმიტომ აკეთებენ თუმცა არც იმას გამორიცხავ რომ რაღაცა ნაწილი მართლაც პროვოცირებულიც იყოს და ესეც ამაზეც მინდა შენი აზრი რო თქვა რომ ეს რაღაცნაირად საზოგადოებას გავაგებნა შეიძლება ემოციური რეაქცია ზოგს მართლაც კონდეს რომ მივიდეთ და დავთეთქოთ მაგრამ ეს უნდა გავიგოთ უყოდამ რომ აი რომ მივიდეთ და დავთეთქოთ მაზოხისტები არ უნდა და ეგუნდათ მაგათაც. ჩვენი ამბავი არის არა დათეთქვა, არამედ დემონსტრირება რომ აი ჩვენ ქართველი ერი 1 მილიონი თუ 2 მილიონი თუ რამდენი ვართ ესე იგი დარჩენილი სრულწლოვანი ადამიანი, წინაამდეგი ვართ იმისა რომ ამ ქვეყანაში დაკანონდეს ეს გარყმელება. ემოციური განწყობები რა თქმა უნდა არის და ძირითადად გულზე ჯიღის სემაზე არის ხოლმე დამყარებული. და საკუთარ გულზე იბრახუნონ ჯიღი, კაცო, სხვის სხვასა რო ბრახუნონ. მე ამას სანამ კითხვაზე პასუხს გაგცემდი, არ შემიძლია ხა დღეს გვაკეთერი და ამ თემას რო არ შევეხო, აბსოლუტურად მიუღებელი და უგუნური მგონია ის, რაც დღეს გაკეთდა. როდესაც პირდაპირ სკვერებიდან და ბაღებიდან გახიკეს ადამიანები პოლიციაში, ისე რომ მათ ჯერ არანაირი აქციაც კი არ ქონდა ჩატარებული. გულისხმობ გია კორკოტაშვილის და სხვების მასობრივ დაკავებაზე ადამიანებ წაიყვანეს. რომელი მასობრივი არის ყო რამდენი ადამიანი? კორკოტაშვილი დააკავეს, ფალავანდიშვილი დააკავეს, ჩაჩუა დააკავეს, გაბედავა დააკავეს და კიდე რამდენიმე 15-მდე ადამიანი. აი მაბატი ჯაბა დღეს ახლა სამებაში ვიდექით, მე არ ვიცი ლევანი დააკავეს. სამებაში ეზოში ვიდექით. და მე და ლევანი და რამდენიმე ლევან ჩაჩუაზეა საუბარი, რამდენიმე ადამიანი ბავშვებით, თოლშვილით, იმ მსვლელობის შემდეგ.
უცებ მოვიდა რამდენიმე შავმაისურიანი ადამიანი, არავითარი ფორმა და ლევანს ეუბნებია რომ წამობრძანდითო თუ შეიძლებაო გვერდზე გავიდეთ სალაპარაკო გვაქვსო. Ну თავი და ვიფიქრე რომ ვიღაცა ძველი ბიჭები არიან, საჭუბრად არიან მოსული. Მე აღმოჩნდა რომ არიან პოლიციელები, რომლებიც დიდი ხვეწრა მუდარის მერეს გვაჩვენეს საბუთი. არავითარ მიზეს არ გვეუბნებოდა რატო უნდა გავიდეთ, რატო უნდა დაელაპარაკონ, რატო გვერდზე. რაღაცა პერიოდში შეეშვნენ მერე, გაიწიან გვერდზე, გავიდნენ ცოტა მოშორებით, მე ჩავთვალე რომ ალბათ პროცესი დასრულდა, იმიტომ რომ ძალიან უადგილო ადგილას იყო. ეს ყველაფერი მოგვიანებით ოღონდ მაინც მოუხერხებია. რაც შეეხება შეკითხვას, ფორმალურად არ არის დაკავება ეგ. პირდაპირ თქვა საზოგადოებასაც აუხსნათ რომ ანუ კონტრაქცია რო ჩაეშალათ. კი ბატონო, ამის გასაგებია სხვა კონტრაქცია შეიძლება მოაწყო ამის გამო დააკავონ, მაშინ როცა არ კონტრაქცია არ არის დაანონსებული. იურიდიულად რა თქმა აბსურდია ეგ. როგორ შეიძლება? უბრალოდ საუბრობთ იმაზე, მოსახლეობამაც რომ იცოდეს რომ ანუ დაკავებას მოყვება მერე ან ჯარიმა ან პატიმრობა. ამაზე არ არის საუბარი. მივლენ ეხა და ეთქვენ. აა, გია გორკოტაშვილი ხარ თქვენ? დაასკეთეთ ირონებას და გაუშვებთ. კურიოზული ამბავია უბრალოდ რა. ხო, არა, მასუძა. ეს არის როგორც მუშაობდა მაგალითად 80-იანი წლების ბოლოს საბჭოთა მილიცია, ხო? მოკიდებდნენ ადამიანს ხელს, რომელიც არ ჭირდებოდა და რაღაც მოხელთებელი იყო და ვერაფერს ვერ მოკიცებდნენ, წაიყვანდნენ და სხვა ქალაქში ჩამოსვამდნენ და იქიდან მე სანამ ჩამოვიდა მუშაობდა ესე თქო. არ შეიძლება უბრალოდ რბილად რომ თქვათ და ახლა ძალიან სიღრმეებში რა წავიდეთ, მას ხალხს გააღიზიანებენ უბრალოდ და პოლიციის იმის არაფერს არ შემატებს ეს ესეთი ქცევები რაც დღეს. არა ჯაბა, დღევანდელი ამ გრანდიოზული მანიფესტაციის შემდეგ კონტრაქცია ზედმეტი ხო არ გეჩვენებ? აი კიდე. მე არ ვიცი საერთოდ აქცია იყო რამე რომ იმის კონტრაქცია ჩატარდა. არ ვიცი. არა, კონტრაქციის ფორმა არ ქონდა ადამიანების, ეს მსვლელობა გრანდიოზული მსვლელობა იყო. და შემდეგ დასრულების შემდეგ რაღაც გარკვეული რაოდენობა ადამიანებისა შეიკრიბნენ პარლამენტის წინ და მოხდა მერე მათი დაკავება. ისე რაღაც რავი ახერავა. მე გეტყვი, რაზე იყო საუბარი? ჩემი ახალგაზრდა მიჩნდა და ვიცი, მე ჩემი ახალგაზრდულები კი გავაჩერე, მაგრამ ეხა სხვები რა არის? არა, მათ მოლოდინო კანცელარიასთან და მირბოდნენ ეს ჩვენი ბავშვები, რომ არ იქნება ყოველას აუგზალენ, რომ არ გაბედოთ, არ მიხვიდეთ. ეს არ არის ჩვენი ამოცანა. აი ამაზე მინდა რომ თავარი შეკითხვა რომ არ მიხრჩეს გვერდზე რა დამესვი შემდეგ. ახლა დაიგოს ხალხმა მე ეს რიტორიკული კითხვა იყო შენი კითხვა, იმიტომ რომ ეხა ამას რა თუნდა ვაპარაკი რომ ძალადობა არის პირველი მკვებავი ამ ჯგუფების რა ამ LGBT ეგრეთ წოდებული LGBT და ეგრეთ წოდებული უმცირესი ჯგუფების. მოდი ქართულად რო ვილაპარაკო და მამათმავლები ვთქვა არ შეიძლება. კი ბატონო, არა, მარტო მამათმავლები არ შედიან, დედათმავლებიც შედიან. ხო და რაღაცა კრებითი სიტყვა არის რომელიც გამოვაწყდა ხა მაგაც სამზარეულში. არა, არა, იცი რა, რომ მოსახლეობის 99% ეს მის LGBT უკვე არა, არა, ახლა უკაცრავად რა, ამერიკა და სოფელში მცხოვრებ ადამიანს არ ესმის LGBT რა არის, იმიტომ რომ ინტერნეტი არ აქვს, იმას და 24 საათი ამას არ ისმის. მაშინ აუხსნათ, რომ ეს არის ლესბოსელების, გეების, ბისექსუალების და ტრანსექსუალების საშინელება, უბედურება, მამათმავლებისობა მაგას ყველაფერს. აი მამათმავლები. ძალადობა პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ასხამს მარცისკულზე წყალს და ყოველი ძალადობის შემდეგ ხა მე ხელს ვერავის ვერ დავადე, მაგრამ დიდი ეჭვი მაქვს და თითქმის დარწმუნებული ვარ რომ გრანტების ჟუჟუნა წვიმა მოდის ხოლმე. გრანტები და რეპორტები. აი ეს მარტო გრანტებსაც ნუაკეთებთ აქ. გრანტები და სხვადასხვა დოკუმენტები იქნება ამაზე. კი ბატონო. და ერთ რაღაცას მინდა ახლა სანამდრო ჩემს იმას გამოვიყენებ, მაგრამ ამით მე დავამთავრებ, მე თქვენ დაასრულეთ გადაცემა. ერთი რაღაცას მინდა მე ხაზე გავუსვა რა. შენ თქვი ახლა რომ აი მიკვირსო რომ ამდენი აი ამ ხელა მანქანა მუშაობს აი ამ ლიბერალურ პროპაგანდაზე და ქართველი ხალხი საქართველოს მოსახლეობის უდიდეს უმრავლესობის ტვინების გამორეცხვა მაინც ჯერ კიდევ ვერ მოახერხეს. ამის მთავარი მიზეზი მე მაინც ჩვენი ეკლესია მართლმადიდებლობა მგონია უფრო. ეკლესიის გამორეცხვასაც აკეთებდნენ, ამასაც უყურებთ ჩვენ. აი ნეოლიბერალურმა ტრენდმა, ნეოლიბერალურმა ტრენდმა სოფლიოში რაც გააკეთა ამ ბოლო 10-12 რამდენიმე წლების განმავლობაში, ეს იყო რომ მათ გამორიცხეს ღმერთი საერთოდ. და ღმერთის არსებობა ყველანაირი პროცესიდან გამორიცხეს და აი ეს ნიციანური იდეა ღმერთის სიკვდილის შესახებ რაც არის, ამათმა უკუღმართად, ესე იგი ამ ნეოლიბერალურმა მაფიამ უკუღმართად დაიწყო ამ ყველაფრის ცხოვრებაში გატარება.
თუ ღმერთი მკვდარია, მაშინ ყველაფერი ნებადართულიაო, ეს დოსტოევსკის სიტყვებია და ამ ადამიანებმა ეთყობა იფიქრეს, რომ ყველა ღმერთი მკვდარია და ყველაფერი ნებადართულია და როგორც ჩანს საქართველოს ღმერთი ჯერ კიდევ ცოცხალია. მადლობა. და ამის გამო ჩვენი გადაცემისათვის რაღაც თოთნახევარი დაგვჭა, სულ რაღაც თოთნახევარია დარჩენილი და მოდით ერთგვარად შევაჯამოთ ახლა ეს პროცესი და ვთქვათ სულ რაღაც ორი სიტყვით, აი რეალური სურათი ვიცით, გამოსავალი როგორ გავაგრძელოთ, რა პროცესები უნდა მოხდეს იმისათვის, რომ არ დაგვეგრეს თავზე და ის მდგომარეობა არ აღმოჩნდეს ქვეყანაში, რა მდგომარეობა ძალიან ბევრ ქვეყანაში უკვე არის და შევინარჩუნოთ ის გადაგულებები. მაშინ მოკლედ, მე მგონი დღევანდელი დღე არის რეცეპტი. სანამ და ეს 17 მაისს აი საერთოდ რო არაფერი არ მოხდეს, ეს ეკლესიასაც მინდა უთხოვოდა ხალხსაც. აი საერთოდ რო არაფერი არ მოხდეს, არანაირი პროვოკაცია 17 მაისს, ყოველ 17 მაისს უნდა გამოვიდეს მთელი საქართველოს ქუჩაში, იმიტომ რომ სანამ ქართველი ხალხი დიდი რაოდენობით 10000-ები და 100000-ები გამოვლენ ქუჩაში შვილებთან ერთად და იტყვიან, რომ აი ოჯახი არის ტრადიციული ოჯახი, მანამდე რაც გინდა იყებედონ ამ თავიანთ მოსყიდულ ტელევიზიებში. რამდენი პარტიაც არ უნდა დაიქირაონ და რამდენი ესე იგი გარყვნილებაც არ უნდა აქციები არატარონ სადღაც პოლიციის კორდონებით ალყაშემორტყმულმა, ეს არის ჩვენი გზა. და არავითარ შემთხვევაში მათ დღის წესრიგს არ უნდა წარმოვიგოთ არანაირი პროვოკაციები და ძალადობები, ეს არის მათი სცენარი. ჩვენი სცენარი უნდა იყოს და ჩვენი დღის წესრიგი, რომ ყოველ 17 მაისს უფრო და უფრო მეტი 1000 და 10000 და 100000 ადამიანი გამოვიდეს ქუჩაში და გამოხატოს რა არის ქართველი ხალხის ნება. მე მგონი ყველაზე მნიშვნელოვანი სწორედ ეს კონტექსტი არის, რასაც ქვია ოჯახის თემა და ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ თითოეული ჩვენი ქვეყნის მოქალაქე ამ იდეის გარშემო გაერთიანდეს, რომ ყველამ მოვახდინოთ დემონსტრირება იმისა, რასაც იდეაში ფიქრობთ კიდევაც და როგორაც განვიცით და ვცხოვრობთ, რომ ოჯახი არის უპირველეს ყოვლისა კედელი და დამცავი ყველანაირი გარყვნილების ნორმად გამოცხადებისკენ მიმავალ გზაზე. ეს არის ის ღირებულება, რომელიც ეწინააღმდეგება გარყვნილებასაც, ცოდვასაც, რომელიც ეწინააღმდეგება გაუკუღმართებულ ცხოვრების წესს, რომელიც ეწინააღმდეგება ყოველივე იმას, რაც ხდება ზოგადად, რაც ხდებოდა იმ ორ დღის განმავლობაში რუსთაველზე. ეს არის ოჯახი. ოჯახური ღირებულება არის ის, რაც მოიტანეს ჩვენამდე ჩვენმა წინაპრებმა და რისი გადაცემა ჩვენი შთამომავლებისთვის არის ჩვენი ვალი. ჩვენ თუ ამას არ გავაკეთებთ, მაშინ აღმოჩნდებით ის რგოლი ამ დიდ ჯაჭვში, რომელიც გაწყდება და მე არავის არ უსურვებ ამ ქვეყანაში ჩემი თაობის წარმომადგენლებსაც, ჩემზე უფროსებსაც და უმცროსებსაც, რომ როდესმე ამ ქვეყნის ისტორიაში გაწყვეტილი რგოლი აღმოჩნდეთ. ამიტომ თუ გვინდა რომ ჩვენი შვილების და შვილიშვილებიც აზროვნებდნენ ქართულად, აზროვნებდნენ იმ ღირებულებებით, რითაც შეიქმნა ეს ქვეყანა და რითაც მოვიდა დღემდე, მაშინ უნდა დავიცვათ ოჯახი. დავიცვათ და 17 მაისს ვიფიქროთ იმაზე, რომ ეს არის ოჯახის დაცვის დღე და არა ის, რომ ქვეყანაში ჰომოფობიები და ტრანსფობიები გვაწუხებს. მე მგონი დღევანდელი დღე მადლობა ღმერთს ძალიან წარმატებულად წარიმართა და ჩვენც შეძლებისდაგვარად მაქსიმალურად შევეხეთ ყველა თემას, თუმცა რა თქმა უნდა ყველაფერს ვერ ამოვწურავთ. ამისათვის კიდევ არაერთხელ დაუბრუნდებით ამ თემას. მე დიდი მადლობა მინდა გითხრათ, ჩვენი გადაცემა დასრულდა და დიდი მადლობა უთხრა ჯაბას, რომელიც ჩვენ ისტორიაში იყო და ძალიან საინტერესო ისაუბრა ამ თემაზე. დიდი მადლობა, დაგემშვიდობები, დიდი მადლობა, კახა, აბა სულ რაღაც ერთ კვირაში შევხვდებით ერთმანეთს დროებით.